პარტია თავისუფალი საქართველოს ხარაგაულის ორგანიზაციის ლიდერი ხარაგაულის საგანძილეს გზაზე არსებულ სიტუაციას აპროტესტებს. მისი თქმით, გზის მონაკვეთი ჩამოწოლილი ზვავისგან გაწმენდილი არ არის და აღნიშნულ მონაკვეთში არც უსაფრთხოების ნორმებია დაცული. როგორც გიაყუაშვილი Facebook გვერდზე გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ამბობს, პრობლემა რამდენიმე დღეა არსებობს და ადგილობრივი ხელისუფლება მის მოგვარებას არ ცდილობს. რადგანაა ეს არ არის ერთი წერა მარტო ფელ გზის გზებზე ბატირო ყველგან არის ამხელა ლოდები ჩამოვარდილი, თუმცა ეს ადგილი არის ყველაზე საგანაშო მდგომარეობა და წარმოვიდგინოთ ერთი წამით რომ ამ მომენტისთვის რომ მანქანა გამოევლო, აი ეხლა ცვიოა ხედავ ჩვენ და აქ იმაში კი არ არის საქმე რომ რაღაცნაირად ეს რო ჩამოცვიდა, იმაშია საქმე რომ ყველანაირი უსაფრთხოების ნორმები და წესები არის დარღვეული, არაფერი არ არის დაცული ფაქტიურად. კაციშვილი აქ არტრიალებს, ეს მდგომარეობა არის უკვე 4 დღეა, მე-4 დღეა ფაქტიურად დღეს და კაციშვილი არაფერი ზომები არ არის მიღებული, ან გზა გაასუფთავონ, ან რაღაც მიადონ აქ და ჩვენ ვხედავთ, რომ დრო და დრო იშლება და მთელი ეს მოდის და რა დროს შეიქმნება სერიოზული საშიშროება კაცმა არ იცის და კორონავირუსი გასაგები არის, კი ბატონო საგანგებო მდგომარეობა არის, მაგრამ კორონაზე უარესია ეს თუ წამოვიდა და აქ რამოდენიმე მანქანა მოყვა ამ ნანგრევებში. ხარაგაულის მუნიციპალიტეტის მერიაში გაკეთებულ სატელეფონო კომენტარში გიაყრუაშვილს ჩვეულებრივი პოპულისტი უწოდეს და განაცხადეს, რომ ხარაგაულის საგანძილეს მონაკვეთში აქტიური სამშენებლო სამუშაოები სწორედ იმის გამო მიმდინარეობს, რომ მეწყერული ზონაა და ამ მონაკვეთში არაერთი საყრდენი კედლის მოწყობა იგეგმება, რაც მომავალში პრობლემას მოხსნის. თეაბერიძის თქმით, ხარაგაულის საგანძილეს გზაზე ტრანსპორტის შეუფერხებლად გადაადგილდება. ეს არის ერთი ჩვეულებრივი პოპულისტი, ერთ-ერთი პარტიის წარმომადგენელი, რომელიც ძალიან ხშირად გამოირჩევა ეგეთი ვიდეოებით და ჩვენ მაგაზე ვერანაირ სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებთ, გარდა იმისა, რომ ამ მიდის მშენებლობა და საყრდენი კედლების გაკეთება და საერთოდ ზოგადად არის მეწყერული მონაკვეთია მთლიანად ეს და ზუსტად მაგიტომაც კეთდება ეს ამდენი საყრდენი კედლები და გაბიონები. გზა არ დაკეტილა ერთი წუთითაც კი მაგ ადგილზე. გახსელია გზა და მანქანები მოძრაობენ.